ნახევარი წელი ამ არხზე Roblox-ი არ დაგვიდია და ეხლა მე და დანის მოგვინდა რომ გადაგვიღო მომდევნო ვიდეო, სადაც ყველა სასიამოვნოს თამაშ ვითამაშებთ. მოკლედ თამაშ ქვია ACMR Tower და აუცილებლად უნდა გავიკეთო ეს ყურსასმენები, რომელსაც ვერ ვიტან, მაგრამ ამ თამაში გვჭირდება რომ თითოეული პროცესი დავტკბეთ, ამიტომ go! კაი, დავიწყოთ აბა, როგორც ჩანს პირველი აქ უნდა დავდგეთ და ოუ მშობლებო, ეს თამაში ბავშვებს ათამაშეთ რა და არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება და ავიყვანოთ 10,000 ლაიქზე, ანუ აუ რა, კაი ხმა აქვს ბიჭო. კაი, გავედით. სირბილის დროს რა მაგარი ხმა აქვს, იმენა ტყლაპუნობს აქეთ იქით. დავიდა ზევით, წავიდა, კაი, ეს ჟელის რაღაცები გავიარეთ. კაი, მომდენო არის კლავიატურა. აა, კლავიატურა, აი მექანიკური კლავიატურაა, რაღაც ალბათ brown switch-ზე, ნუ აი ამის კლავიატურის ხმები არ მოწონს, მაგრამ დაწერეთ კომენტარებში თქვენ რომელ ხმაზე ხართ ასული. აუ, ეს არის. ეხლა მეც უნდა მოვიდე და იცადე? კაი, ეს ჟელატინი შედარებით ისეთია რა. ამოვედით. ეს რა არის? აუ, თამაშით უბრალოდ უნდა დატკბეთ. ვის მოაფიქრდა ესეთი რაღაცის გადაღება, თო? უფ. რატო სიამოვნებს ადამიან დამურცგლა? რატო სიამოვნებს ადამიანს ესეთი ხმები? აუ, ეს ხარშუნა რა. ამ მგონი საპონია და ტყდება. კაი, გადავედით მეორეზე. რა მაგრად დატყაპუნობს ეს ნახე და ზევით რამდენი ლეველია, თო? დავაი წავედით. აქ ისევ ჟელი. რა კაი ხმა აქ, იმენა რო იფუშება. და აი ეს, კაი, ამას იმენა დიდი ხანია ველოდები. ახ! ადაო. ყურსასმენებში ნახე. აუ, რა კარგია. აუ, ეს თამაში იმენა მშობლებაც ითამაშით. აი, ძალიან აუ, რა კაია, რა კაია მართლა. წავიდა აბა, ნუ აქ ვიყავით წეღანეს იგივე არის, გავიარეთ. აუ, რა კაია, ტო. იმ რაღაცებს რო ხითქავ პარკზე. აა, მე ვიყარ. დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგწონთ ეს თამაში. გავედით, მოდი ეხლა აქედან კიდე ამას გავუაროთ. ერთი წამი. შეწყვიტე ეხლა ჩემი ვიდეოს ყურება, არ ვიცი ეხლა შენთან ეს დროა თუ არა, მაგრამ თავარია რომ ეხლა ამ აღვიზარასავით მე შენ შეგახსენებ ძალიან მაგარ აქციას, სადაც უნდა გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკიდან ჩემს Telegram-ზე, გადახვალთ, შემდეგ იქ გაივლით ავტორიზაციას და მიიღებთ უფასოდ ერთ random skins ან case მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მაგარ case opening site-ზე. ამიტომ შეგვიერთით. ეხლა ისევ ეს რაღაც. ესე მგონია შოკოლადის ნაყინზე დავდივარ. გადავედით მომდენოზე. ეხლა ისევ ეს რაღაც ჯელატინი დათუნია, ანუ არაფერი ისეთი. ძირითადად მაინც ეს ჟელეებია რა სულ. აი ესენი ნახე. ძალიან კაი ხმები აქვს. წავიდა. ამასაც კაი ხმა აქვს. წავიდა. ესეც ესე. მომწონს Roblox-ი. თუ გინდათ რომ Roblox-ზე გადავიღოთ ბევრი ვიდეო და Roblox-ის მერჩიც გამოუშვათ რეალურ ცხოვრებაში, დაწერეთ კომენტარებში. ისევ აქ გადამოვედით, ეხლა რაღაც VIP-ში ვარ როგორც ჩანს. წავიდა. აუ რა კაია თო. რატო არის ესეთ სასიამოვნო ესეთი რაღაცეები? კიდევ ეს ბუშტუკები. ნახოთ, აბა ყველაზე სასიამოვნო ეტაპი რომელი იქნება აქ. ეს რა არის? ერთ წამი. აუ რა მაგარია. აუ გადაობ. აუ ეს ძალიან მაგარია. აუ არ ვიცი, მაგრამ აი ეს იმენა სასწაულას ეს ან ოუ მართლა შოკოლადის ნაყინები გაიჩიტა. ძალიან მაგარია. ვისაც ნერვოზი გჭირთ ეს უნდა ითამაშოთ. გადმოვედით. უფ. სააღოლი იმენა. ნუ ეს გავიარეთ და მოვიდა ეს რა არის? აა, პოპიტია. ეს პოპიტები. ამის ხმები ისედაც ვერ მისითავს. ეს, ნუ ეს ჟელე. ეს რა? აა! აა, ეგ ის რაღაც არის, ლაზერი არის რა. ამ ლაზერს უნდა გადავახტე? აა, და ეს საპონებია, მგონი, ხო? ყლარწე საპონები. კიდე მოკლე. აბა ეს ნახოთ რა არის. აა ესეც იგივე რაღაც, სკდება, მაგრამ უფრო ინტენსიური ხმებით. სადა ვართ? ბოლოში არ ავდივართ, კი. სქვიში მოდის. კლავიატურის ხმაც ვისაც გსიამოვნებთ. დამპლინგი? წავიდა. აი ეს ძალიან სასიამოვნოა, აი ეს, აი. არა, ესეც სასიამოვნოა. ეს რა არის? ეს არ ვიცი რას მაგონებს. ო, დამპლინგი მოვიდა, სხვათა შორის მე და დანემ ეს გავჭერით და საშინელი რაღაც გადმოვიდა იქიდან. თამაში იმდენად სასიამოვნო არ არის, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში მართლა სასიამოვნო არის მით თამაში. წავიდა. ჩაიძირა, დავიდა. აქ რა ხდება? ოპა, ეს სასიამოვნოა ძალიან. აუ, არა, ეს არის ყველაზე მაგარი. გადმოვედით, ეხლა ეს ისევ გავიარეთ ფოფითები. აქ რა ხდება? საპონები არის ეს გონი. ო, ეს იმენა ძალიან კაი აღადაო. აქ, ნუ ეს საპონები. და აქ რო დატყლაპუნობს რა კაი ხმები აქ. კაი, გავიარე ესენიც. წავიდა. ამ ბუშტების ტვინი გაიბურღა. რო ატიხრა და როზკდება. ნუ ესენი სტანდარტულად. ეს რა არის? ო, აი ეს ის იმენა ღრუბელი არის. გადავიდა. აქაც ეს რა საბა? აა, ამასაც მაგარი ხმა აქვს ძალიან ღადაო. აი, გადავედით. ისევ შოკოლადის ნაყინები. ეს რა არის? მარშმალოუ მგონი. არა, მარშმალოუა. ო, შემწვარი მგონი. ხო, მარშმალოუა, კი. ვის აგუნდება ესეთი თამაშები შექმნა? მიდი, ეს კიდე ღრუბელი და მერე არის ის რო ტყდება ეგეთი ღრუბელი. აქაც წავიდა ისევ მარშმალოუები. რა კაი ხმები აქ. ავედით ზევით. ეს რა არის? ეს ისევ დათვი. დამშვიდი. აუ, ისევ აქ ავიჭედი ღადაობ. ეს რა არის? ო, აქ უფრო დაბლა ჩადიხარ ამაზე. კომენტარში დაწერეთ ყველაზე მეტად რომელი ხმა გესიამოვნათ. შენ ყველაზე მეტად რომელი ხმა გესიამოვნა? აი, ეხა უკვე რთულდება. მიდი. ბოლომდე უნდა გავიდი ამ 150 ტაუერს. წავიდა. გადავიდა. კაია. კაია, წავიდა. ისევ სქვიშები მოვიდა. რა ჯანდაბა ეს სქვიში ვინ მოიგონა ჩემ. გამისარი? ნუ ესენი ხო, ეს უკვე ბევრი არის. რამე ახალი მაინტერესებს, ანუ ახალი სად იქნება, მაგრამ ამ ტაუერს ბოლომდე უნდა გავიდე. მაგარია, რაღაცას ჩალიჩობ და თან მშვიდდები. ვიღაცა ადგა წარმოიდგინეთ, მოიგონა თამაში, რომელიც თან უნდა ითამაშო და თან უნდა დამშვიდდე. ბოლო ლეველი ამის რა არის? არ იხურება, სულ მიდის და მიდის? დამშვიდდი უკვე ძმა, ჩამეძინა უკვე, აღარ მინდა ესეთი დამშვიდება. გადავედი უკვე ყველგან აღარ შემილია. ო, აი რაღაც სხვა არის, კაი ერთ წამს. ო, ესეთი ჟელი არის ისევ. ბოლომდე უნდა გავიდე. ისევ ესეთი რაღაცები შეგვხვდა. აი ეს ახალი არის რაღაც. აუ, რა კარგია. ადრე ჩიტის რზე შოკოლადები იყიდებოდა და ზუსტად მაგას ჰქონდა ესეთი ხმა თუ გახსოვთ. გადავიდა. ჩიტის რზე შოკოლადებიც გავიარეთ. აბა წითელ დამპლინგს ვაქვს რამე სხვა ხმა? არა, იგივე ხმა აქვს ზუსტად. წავიდა. კლავიატურის ხმა არ მსიამოვნებს, მას სახლშიც მაქვს, დავიღალე უკვე. ეს რა არის თო? ეს გონი საპონია? არა, საპონი არ არის, რაღაც სხვანაირი ჟელატინია. წავიდა. ზევით კიდე მოდის ლეველები? უი, არა, სრულდება? მე დავასრულებ. ხა, ანუ ესე მალე გავედით ბოლოში, ესე სასიამოვნოდ. წავიდა. წავიდა ძმა. ძალიან სასიამოვნოდ გავედით. აი შავი სკვიშები გაიჩითა. მიდი. ამას პროსტა სხვანაირი ხმა აქვს, არ მომწონს. აქაც გადავედით. არა. ეგ არის. აი ეს აი ყველაზე სასიამოვნო ხმა აქვს აი ამას აი. და საკმაოდ დიდ ლეველზე უნდა ახვიდე როგორც ჩანს რომ ეს ხმა გაიგოთ. აუ ბიჭო რა კაია თო. აუ ძალიან კაია ღადაო აი. შოკოლადი მომინდა, ანუ ჩიტის რძის შოკოლადი მომინდა, ზუსტად ეგეთი ხმა აქვს. დანე მიმას რომ ისვლა ბოლოში, მაგრამ არა უშავს, ჩვენც ავედით. სულ მორჩით? ჩემი კაი. ახალი ვორდი გავხსენით ბიჭო. აი, აქ უნდა შევიდეთ. აი აქ. ეწამე speed escape asmer hell. Word 1 word 2. დავაი, word 2-ში გადავედით. კაი, წავიდი აბა ამას რა ხმა აქვს? ო, აი აქ მე რომ მომწონს ეგ გემრიელობა, გინდა რომ ჭამო. სააღო. ეს რა არის? ეს არის? What? თაფლიანი ის არის ეს ხო? თაფლის სამყარო არის რაღაც. თაფლიანი კლავიატურა რო არის, მიმი ხო იცით? რაღაც ეგეთი არის ზუსტად გაკეთებული. ეპოქსის რო ასხავენ რაღაც. აქ თაფლი. აუ, ერთი წამი. აუ, თან ყბობა არ მიყვარს ხოლმე რა, ანუ რაღაცნაირი რო ხელი რომ აქ გაზეპილი არ მევასებო, მაგრამ ეს იმენა თაფლის რაღაცაა. ეს დატკბილული ფუშტები. აი იმენა სულ დატკბილული აქ ნახე ყველა ნახე აი. წავიდა. ეს რა არის? ეს თაფლიანი რაღაცა არის. ეს რა არის თო? ნახე აი. გძნობ ეხა ნამდვილი თაფლი რო აქ იყოს აი ხელს რო ესე გააკეთებდი. წავიდა, ესეც დატკბილული კლავიატურა. აქ რა არის? ნუ ესეც იგივე. ეს არის გახუხული პური, ვნახოთ აბა. ზუსტად ეგ ხმა აქვს, ბიჭო, ღადაობ. გადავედით, აქ რა არის, ეს არ გვაინტერესებს. მარშმალოუები ისევ და ეხა ისევ გახუხული პურების ერა მოდის როგორც ჩანს. წავიდა. ცოტა დამატკბობელი ტურია ეს, მაგრამ აი მომდენო სამყარო რა იქნება ეგ მაინტერესებს. ზევით თაფლის ნაყინის ჩანს. გადავედით აქ. თაფლის ნაყინი აი. აი საპონი, აი ამას აქ იმენა საპონის ხმა. აი. გადავედით. ეს აღო როგორი საპონი, იცით ან ეს შენ ის რო ქაფი არის და მანამდე ამოვსებული რაღაცები როა. გადავიდა თაფლის ნაყინსაც, ნუ ისეთი დამატკბობელი, აი. ჰა? გადავედით, წავიდა. ეს პატარა ბუშტუკები მოაშორონ რა, უფრო მაღიზიანებს ვიდრე რაღაცას იწვევს. ეს რა არის? ეს არის იმენა ღრუბელი რაღაცნაირი რა. ნუ ეს თაფლის რაღაცეები ისევ. გადავედით. ეს თაფლის რაღაც, ანუ დავიღალე თაფლით, აი გაყინული თაფლი, მიდი. აჰა, ეგ არის. აი ამას იმენა კაი ხმა აქვს რა. გადავედით. ეს რა არის? რაღაც ჟელატინი. წავიდა. ამაზე დავტყლაპუნობთ. ეს ეს ცოტა გაყინული რაღაცა არის. ესეც აქ გადავედით. დაბრკოლებებში გადავედით როგორც ჩანს. ფოფითები, ეს საპონი. წავიდა. მწვანე საპონი. რამდენაირი საპონია, რას არ მოიფიქრებენ. თაფლიანი კლავიატურა მეზიზღება. ცუდი ხმა აქვს. ნუ კაი ხმა აქვს, მაგრამ ანუ რეალურ ცხოვრებაში რო წარმოვიდგინო რომ ეგრე შეიძლება იყოს ჩემი კლავიატურა. რა ვიცი მაო. ზევით კიდე რამდენია ჩემი. აი ეს თითქოს გაყინული კატლეტია და მერე რაღაცები აქვს ზევიდან მოსხმული. ფორმა ეგეთი აქვს რა, მწვანე კატლეტი. თუ გინახავთ ვინმეს? რამე ახალი გაჩითეთ ძმა. თქვენ კი მეგობრებო არ დაგავიტოთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა, რაც საკმაოდ აუცილებელია ჩვენი არხის განვითარებისთვის და ხო ხედავთ დღეს უკვე ჩვენ სამივე არხზე დაიდო ახალი ვიდეო. მაგარია. ყოველდღე დაიდება ალბათ სამივე არხზე ახალ-ახალი ვიდეოები. თაფლის ჯოხები. ეს რა არის? რა დეილის ქრილიმით ბიჭო, ვიღაც აქ 2 წლით ბავშვს გავს მე ღადავები? What? გამომაგდო ბიჭო ამან? ისე და სუზებით ამომიყვანა თო. და ეხლა გადავდივარ წესით მესამე ვორჩი? არა. ყველა ვორდის გახსნა რა ღირს რომ მომდენოზე ეს გადავიღო მაგალითად. მოკლედ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და დაწერეთ კომენტარებში სიამოვნე თუ არა ჩემი დღევანდელი ვიდეოთი. ბოლოში კი მომეშალა ნერვები, მაგრამ